anything gib jipiru ali na mombrer ali shemsrulebeli soso mikeladze dalia mikharia soso rom gvestomre mokhvedi imtaro tvoebis kanmeobashi ragatsa vtakhvtebodi imaze ro unda chamasuliqavi ragatsa akhal simgherebze mushaobdi da ai rogorc ikna mokhvedi da dges chveni stomari khar sagamshvidobis sagamshvidobis tako sagamshvidobis ar daidardos smenelo sagamshvidobis sakartvelo aba rogori vtkvi ekha youtube arxe randomi nakhva khonda simgheras medashen მეგონი 30 მილიონზე წავიდა, თუ არა გაცდა, ხო, 35 მილიონზე არის და ეს აბსოლუტური რეკორდი და სხვა შორის ამის თქმა მინდა რომ ზუსტად 1 წლის ეთქი 5 წლის წინ აი ამ დღეს არდაიდარდოზე მოხდა მისი დაპრემიერა. მართლა? აი რო ამბობენ, როგორ არა, აი რაღაცები ემთხევა, ერთმანეთს ისე არაფერი არასდროს არ ხდება. შენ დააპრემიერე? ხო, მე დააპრემიერე. მე მოვედი მაშინ როგორც ესეთი სხვათა შორის, ეხლა იმიტომ კი არა, მაგრამ რატომღაც მე ავიკვიატე კიდეც ეს სიმღერა და საკმაოდ ისე ხშირად ითხოვდა ჩვენი რადიო მსმენელი, მეც მომწონდა ეს სიმღერა ძალიან და რაღაცნაირად ფიქრობ ჩვენმა რადიომა შეუწყო ხელი ის რომ ესეთი გამოხმაურება მოწონება მოყვა ამ ყველაფერს და ერთ-ერთ ინტერვიუში სატელევიზიოში თუ არ ვხდები და მე მგონი ჩვენთანაც ჩვენ აღნიშნე რომ რაღაცა გათვლასავით ქონდა ხო ტექსტზე რაღაცა მთელი ის დაუთმე როგორ გითხრა ამ სიმღერის დაწერას ანუ სადრაბ გერა უნდა ყოფილიყო რა სიტყვა უნდა ყოფილიყო ხო რაღაცა მსგავსი იყო თუ არ ვხდები ხო აი მაშინ თვითონ კითხვა იყო ისე დაცმული რომ აი რატო აქვს ამ სიმღერას ამდენი პოპულარობა და რაღაც სხვა აი შენ როგორ ფიქრობ ხო რატო აქვს მე ვიცი როგორ აი მაშინ ეს იყო დეტალური ახსნა ნუ ანუ რა პლუსები აქვს სიმღერას და რა ღირსებები და რატო აიტაც ამ სმენელმა თორე ხა ესე არ გამიკეთებია რომ დამითვლია მარცვლების თავის თავად ხდებოდა იქნებ გამოდინება წერის ტექნიკა ესეთი მქონდა ანუ გრძელი ლექსი ეხაც ამ ტექნიკას ვავითარებ მაგრამ გრძნობ რო უკვე მსმენელი ცოტა სხვა რამეს ითხოს ანუ როცა ლექსი 16 მარცვლიანია 4 დიდი სტროფია კიდე მისამღერია ორჯერ და ხო და რთული არ არის აი ეს ხო ეხლა რთულია და ესე გათვლა ამ ყველაფერს ხო მაგრამ ეს და აღლობით იგივეა რაც ეხლა თქვა არანჟირების ოსტატს ან პოეტს უთხრა რომ აი არ გიჭირს ესე თქვა და ნუ ეს უკვე ხელობაა საქმეა და ეს უჩვეულებრივად ავტომატურად ხდება თორე ხა დამწყებს რო უთხრა რომ აბა ეს გააკეთე ის გააკეთე ის მე ვფიქრობ სიახლე იყო ქართულ ესტრადაზე მსგავსი სიმღერა და სწორედ ამიტომაც დაიმსახურა დიდი სიყვარული იმიტომ რომ ეს მელოდია ეს ტექსტი ეს ყველაფერი ეს ტემბრი მომღერლის მიხვდი იმდენად შერწყმული იყო და იმდენად კარგად იყო წარმოდგენილი მსმენელისთვის რომ ნამდვილად იმსახურებდა 35-ე კი იმ პერიოდისთვის ნამდვილად რაღაც თავისებური ინოვაცია იყო. რაღაც ისჩუმეც იყო ქართულ შოუ ბიზნესში. დღევანდელთან შედარებით, რომ დღეს ძალიან დიდი კონკურენციაა, ანუ ახალგაზრდები აქტიურობენ, რაღაცა ჯგუფები, ინდივიდუალური შემსრულებლები და ასე შემდეგ და ეხლა შედარებით ძნელია რაღაცა სიახლით შემოხვიდა და რაღაცა მაშინ ეს რა თქმა უნდა და ზოგადად როგორ ფიქრობ, ანუ შეიძლება რომ მომღერლის შემოქმედებაში იყოს რამოდენიმე, ასე ვთქვით, ჰიტავოი სიმღერა, რომელიც ბევრ მილიონ ნახვას დაიმსახურებს. თუ სოფლიო მასშტაბითაც არის რომ შეიძლება მომღერალს მხოლოდ და მხოლოდ ერთი ჰიტი ჰქონდეს, რამოდენიმე სიმღერის დასახელებაც კი შეგვიძლია და შემდეგ აი თითქოს რაღაცა დინებასავით მიყვებოდეს უკვე თავის ნუ ორივე შემთხვევაში შესაძლებელია ჩვენ ახლა უბრალოდ იმაზე უნდა ვილაპარაკოთ რომ ჩვენი შოუ ბიზნესი და საერთოდ ეს ყველაფერი განუვითარებელია, ნუ რა თქმა უნდა არ მიდის აქტიური მუშაობა, კონცერტული სამუშაო არ ჩავარდნილია, ცოცხალი შეძას ყველაფერი იმდენად გაპრობლემებულია დღევანდელ რეალობაში, რომ ჩვეულებრივი მოვლენა, რომ ყველაზე მაგარია წარმატებული შემსრულებელი შეიძლება დაიღალოს ამ რუტინით და გაანებოს თავის ახალ. შენ თავად? მე მაგალითად დავიღალე, იმიტომ რომ არ დაიღალე. კი, იმიტომ რომ ამდენი შრომა, ამდენი ბრძოლა და ცოტა ახლოს ვისაუბროთ. კი, ამდენი შრომა, ამდენი ხწვა, რაღაცა ის თან ყველაფერს როც შენაკეთებ, ხო, ხო, შენ რო ეხლა თქვა კომპოზიტორმა მოგიტანოს, გითხროს იმღერე, შენ თქვა თელი წელი არაფერს არაკეთებ, მე მიდიხარ
ჩაწე. მაგრამ როცა ამ ყველაფერს შენაკეთებ კლიპს იღებ იმას და შედეგი და გამოს. ეს ყველაფერი არ გიბრუნდება. არ გიბრუნდება თუნდაც ელემენტარული. მარტო სიყვარული მოდის სვენელის და მაყურებლის. თუმცა ხელოვან ადამიანს თავისთავად უნდა თავის გატანა, ცხოვრება. თავის გატანას თუნდაც ისიც რომ გაიგო რამდენად მისაღებია პუბლიკისთვის შენი მიმართულება იგივე იდეალებზე, სიმღერა, რომანტიზმზე, პატრიოტიზმზე. ეს ფასეულები რამდენად მისაღებია, იქნებ სულ არა ჭირდება დღევანდელ საზოგადოებასაც და მაგალითად სოციალური მუსიკა უნდა დაიწეროს, ვთქვათ, კორონაზე უსასრულოდ. კარგი, და ამბობ რომ დავიღალეო, მაგრამ მაინც აიწერა სიმღერები. დავიღალე მე ხშირ თვითკრიტიკული ადამიანი ვარ და ჩემს თავში ვეძებ ხოლმე მიზეზებს ამ ყველაფრის, ხალხს არ ვაბრალებ, ამიტომ დავიღალე იმით, რომ ახალ დონეზე არავდივარ და მთელი გაზაფხული და ზაფხული დაუთმე რაღაც ახალ პროექტს, რომელსაც უწოდე საქართველოს ჩვენს გარშემო. ხო, აი ამ პროექტზეც მინდოდა გვესაუბრა. ხო, აი ტყე-ტყე წანწალს და ქართულ სიძველეებთან კონტაქტს დაუთმე და ვეძებდი. განტვირთვას ახერხებდი. ხო, და რაღაცა ინსპირაციას იქვეძებდი სიძველეებში და იმ კედლებში, იმ მონასტრებში. ბევრი აქედან არის ეროვნული მნიშვნელობის ძეგლი და მიტოვებულია, ბევრმა ქართველმა არც იცის ის იმის არსებობა. მე ვიცი YouTube არხზეც იტურთებოდა ეს ყველაფერი. აქვს თუ არა გამოხმაურება და იმდენი ნახვა? მე მგონი არა აქვს როგორც ჩვენ სიმღერებს. ანუ 200 ნახვა, 300. მეც ნახე, გავეცანი კი ბატონო, და მაგიტომაც გეკითხები. 500 ნახვა და გაოგნდები. ისეთ სიხეებს ვაჩვენებ, ისე ვაჩვენებ, რომ უნდა უყუროს, ნუ სულ მინიმუმ აინტერესებდეს მაიც და არა, ანუ რაღაც პროტესტიც კი ვიგრძენი, იმიტომ ნუ ესეც გასაგებია, იმიტომ ნუ სმენელს ჭირდება, იქ არის მუსიკის მსმენელი და არა სიძველეების მაყურებელი. იმას არ ჭირდება შენი შინაგანი ხწვანი, იმას ჭირდება გართობა. აი ეს მე ბედნიერი ვიქნებოდი ჩვენი მსმენელი და საერთოდ საქართველოს მოსახლე და მოქალაქე უფრო მეტად რო თავის ფესვებში იყურებოდეს და თავის ფესვებს დაუბრუნდეს, იმიტომ რომ დრო არის ძალიან რთული, სულ ერთ წელიწადში ყველაფერი ისე გადატრიალდა, რომ ვერც კი წარმოვიდგენდით. გასაცდელები არის და უფრო რთული იქნება, მე დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ აი როგორ იღებ ცხოვრებისგან განსაცდელს? როგორ ვიღებ? ანუ ჩემთვის არ იყო განსაცდელი, მთელი საზოგადოება კონკრეტულად ერთმა რა თქმა უნდა მაცილოს და რა თქმა უნდა ძალაც მომწეს თუ იქნება რამე განსაცდელი, მაგრამ ყოველთვის აი ბოლო წლებში ვისწავლე რომ რა კითხვას უსვავს საკუთარ თავს, აი რას მეუბნება განგება, რას მეუბნება გამჩენი, ამით რას მასწავლის, რა უნდა გავაკეთო და აი ამ სიარულმა მარტო ამ კლდეებზე ამ ტიპში. სულ მარტო ასაცა. ხო, მარტო და თან ჩვენი ხალხის ის არის, ცი მარტო როგორ დადიხარ? მე მარტო დავდივარ. არ გეშინო და? არ გეშინო და მეორეს რას კითხულობენ რომ ფეხი რომ მოგტყდეს? რატომ უნდა მომწყდეს ფეხი? მე ფიქრობ საერთოდ იმ დონის და იმ დოზის განსაცდელი გვეძლევა ადამიანს, რომლის გადაჭრასაც შევძლებთ, ისე ალბათ არც მოგვეცემოდა. ხო, ალბათ რაღაც ადამიანი უნდა როგორც სულიერი არსება უნდა განვითარდეს და ამიტომ მოდის ეს განსაცდელი. ჩვენც ვცდით ჩვენს თავს, ღმერთიც გვაძლევს შანსს, რომ უფრო სიცოცხლის ბოლოს უკვე უფრო მაღალი დონის არსებები ვიყოთ ვიდრე დაბადების მომენტში და სანამ ახალ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ, რომლითაც გვესტუმრა, მიუხედავად იმისა, რომ სასო მიქელაძე დაიღალა, იწერება მაინც სიმღერები. დარიც დავიღალე, ეს არის კითხვა? არა, ვისაუბროთ იმ სიმღერებზე, რომელზეც მუშაობ. მე ვიცი, რომ დღეს ახლა ერთი სიმღერა დაპრემიერდება თავისთავად, მაგრამ არის ხო საომალოს რაღაც საინტერესო პროექტები, თუნდაც ჩემთან შენ ორი სიმღერა გადმოაგზავნე. ხო, ანუ ვაგრძელებთ ისევ. კი, ანუ სიმღერები ადრე მუშაობდი, ხა თვითონ ცოტა ჩემს სამზარეულოს გაგიმხელთ როგორ მუშაობდი. ანუ იწყებოდა ერთი სიმღერა, მელოდიურად მუშაობდებოდა ტექსტი და ნუ ამას მიქონდა ძალიან დიდი დრო, მე მივდიოდი სტუდიაში და დასრულებისას უკვე აი ყელში იყო ამასული სიმღერა, იმიტომ რომ სიმღერა დეტალურად იყო ესე მოზაიკურად დაშლილი და ნუ მოკლედ ამდენი მოსმენი და ამდენი ვერსიის მოსმენით ნუ გადაღლილი ვიყავი ხოლმე. ეხლა მიმართე ცოტა სხვა გზას, ნუ ჩემი მეორე პროფესია თუ პირველი პროფესია მეხმარება, ცოტა შემოქმედებითი სხვაობა შევიტანე, ანუ ვიწერ იმპროვიზაციებს, მღერ რაღაც ლალალალა რაღაც ვუკრავ და ამ ყველაფერს ვინახავ. ნუ ეს შეიძლება იყოს რამდენიმე საათი, მე რაც არ მომწონს ამას
წუნს ვდებ და ვშლი და ვტოვებ ისეთ მელოდიურ მონახაზებს, რომლებიც მომწონს, ან თუნდაც ტექსტის თვალსაზრისითაც შეიძლება ჩანახატები გავაკეთო პატარა ესეთი გაკრული ხელით დავწერ რაღაც სხვა იდეები, მესიჯები, რაღაც ახსნები, მეტაფორები, ეს ყველაფერი შევყარო, შევინახო და მე გადავხედო. და მე კიდევ ერთხელ გავფილტრო, კიდევ ფილტრაციის პროცესით მუშაობ, რომ ასე ვთქვათ, არ გადავიღალო ერთი და იგივეზე გამუდმებული მუშაობიდან, ყელში არ ამოვიდეს ეს სიმღერა, რომელიც და მარტო საკუთარ აზრს ითვალისწინებ აი მუშაობის პროცესში ამ ყველაფერს, რომ ახერხებ და აგვარებ თუ სხვების ასაც არის თუ არა ვინმე ისეთ კომპეტენტური ადამიანი, ვის ასაც ითვალისწინებ იგივე მუშაობის პროცესში, ან როცა უკვე სიმღერა სტუდიაში მზად არის და იმოგაქვს და შეიძლება გითხრას, რომ იცი რა სოსო, მე ისე ვფიქრობ, რომ იქნებ ესე გავაკეთოთ. აი ეგეც კაი ოქროს კითხვები იცი ხოლმე შენ. გიცნობ ეტყობა კარგად, ხო? ხო, აი მომენტი იყო, რომ ანუ ყოველას ვეკითხებოდი, აბა შენ რას ფიქრობ, იმიტომ რომ მაშინ უბრალოდ არ ვეკითხებოდი. მე და შენ რო ჩავწერი ან მომდენო სიმღერები, სულ თავი ბოლო ერთ ადამიანს ვაჩვენე, ორს ოჯახის წევრებმა იცოდნენ, ჩემი და პროდიუსირებდა ასე ვთქვათ და დასვენებული ვიყავ, იმიტომ რომ წარმატებაზე არ ფიქრობდი, ანუ დაღლა იმაზე ფიქრით, რომ შედეგზე ვარ დამოკიდებული, ყველა ესე ვარ, რა თქმა უნდა, ხარო მთელი თვეები რომ მუშაობ სიმღერას და რო არ გამოვა სიმღერა, ძალიან მტკივნეულია, ხო? ან ჩავარდება, ანუ შეიძლება გამოვიდეს, მაგრამ სვენელმა ვერ მიიღოს. და მაშინ არც მაინტერესებდა შედეგი, ეხლა რო რადიოში რომ მოვიტანე, მოკრძალებულად მოვიტანე, მეც არ მომიტანე, სხვა მოიტანა, ხო? და რა ვიცი, მე წავათქო რა, 1-2 ტაშს დაიმსახურებს და ეხლა უკვე შედეგზე რო ხარ დამოკიდებული და ელოდები, რომ უკვე პირველს რო 35 მილიონი აქვს, ნუ ეს 100,000-ზე მაინც როგორ არ უნდა ავიდეს, ძალიან დიდი დაძაბულობა, ვიღლები, ყველას ვეკითხები, რაღაცა გამოკითხვებს ვაკეთებ, აბა რა არ მოგწონს, ზირთად ვეკითხები რა არ მოგწონს, რა მოგწონს, ეგ არ მაინტერესებს. და გეუბნებიან, იმიტომ რომ ხშირი შემთხვევაში ადამიანები აი ეგარი რო ახლობლებმა როლებში შედიან და რო ეტყვი რომ აბა ერთი დამიწუნე ოა, დაიკაპიწებენ აი ესე ხელებს. ყველაფერი კარგია. არ, ყველაფერი კარგია. აი ეს არ ვარგა, აი ეს არ ვარგა, აი ეს არ ემოცია არ მოაქვს, ის არ ეს ამანაც დამღალა, აი ამან უფრო დამღალა. მე საერთოდ სოსო ფიქრობ, რომ შეიძლება სიმღერაზე რაღაც გარკვეული სტავკები გააკეთო ადამიანმა და ეს ის არ იყოს. შენ თვლიდე რომ ეს გახიწდება, შეიძლება რაღაც სიმღერა უბრალოდ ისე ჩაწერო, მაგრამ ხალხმა შეიყვაროს. და შეიძლება რაღაც სიმღერა დღეს დაპრემიერდეს და თუნდაც 4 წლის შემდეგ გახდეს პოპულარული, რატომღაც აი ესე მიიღოს ისე. ხო, ხო, ჩვენ ხატრულ ფილმებზე ვიცით, რომ ოსკარი არ მიუღია, მაგრამ საკულტო ფილმებად ითვლება და ეხლა სიმღერებზე ძალიან ჩეულებული. მე ფიქრობ, შენ საყვარელი საქმე, რომელიც კარგად გამოგდის, უნდა აკეთო ყოველთვის. და არ უნდა აი როგორც რაღაც მომენტიდან გავხდი დამოკიდებული შედეგზე, ძალიან მსუბუქად უნდა აღიქვა მაინც რა. ეხლა საქართველოში ძნელია, იმიტომ რომ ჩემთვის მაგალითად ერთი რო არ გამოვიდეს 2-3, ნიშნავს რომ ამ საქმეს უნდა გავანებო თავი და ვთქვათ სხვა ხელობას მიუყვე და ეს შიშიც არის, მაგრამ ნუ შიშიც ცხოვრებას ნუ აზრი არ აქვს. არ გამოვა, მეორე გამოვა, მესამე გამოვა, ბოლო 40 წელი არ გამოდიოდა და გამოვიდა ეხლა და რა. გამოვა ყველაფერი და მოდი ეხლა ახალ სიმღერაზე ვისაუბროთ, სანამ დაგემშვიდობებოდა სიმღერა დავლოცოთ. აი ესეთი საკეიფოა, ხო? კი, და რაღაც პროტესტები გამოიწვია, რომ შენ სტილს არ გავს, ის არის ეს. იცი რა, შენ სტილს არც უნდა გავდეს თითოეული პროექტი, რომელსაც ცენელს შესთავაზებ, მე ისე ვფიქრობ, იმიტომ რომ იყოს უნდა განსხვავებული, არა ისეთი, როგორცაც სოსოს განელოდებიან, ხო? ალბათ დამეთანხმები. ხო, ნუ რაც მთავარია, მთავარი ხაზი აქ არის ცხოვრებაზე ფიქრი, ფილოსოფია, მსჯელობა, მარადიული საკაცობრიო იდეალები, ჩვენი წინაპრები, თბილისის მადლი და სიკეთე, ამ ყველაფერზე ფეიზე კეიფი და იმ ადამიანების მოხსენიება და გახსენება, ვისი წყალობითაც თბილისი იყო და არის ერთ-ერთი ყველაზე უებრო, კი, კოლორიტის მქონე ქალაქი, თავისი ყველაფრით, თავისი ღირსებებით და ღირებულებებით, და იმ ადამიანების გახსენებაც არის, ვინც იქიდან თბილისი ისე მოიტანა დღევანდელობამდე, რომ არაფერი არ დაეკარგა თბილისის მნიშვნელოვანი, ისევ ერთ-ერთი კი არა, ერთ-ერთი თვალსაჩინო ქალაქია მსოფლიოში და საქართველოში კიდე კაშკაშებს. ძალიან დიდი იდეა არის, ესე იგი ამ სიმღერას ჩადებული, მე კი მოვისმინე და ძალიან საინტერესო და თან მით უმეტეს ყველა ქართულ ადამიანს
ვისაც უყვარს ურთიერთობები, ვისაც უყვარს დალოცვა, кейფი, სადღეგრძელოები, აი მისწრება ეს სიმღერა მოკლედ. ასე რომ მე მინდა წარმატებები უსრო ამ სიმღერას. მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. ზე სტუდიოში დამზადდა ზაზა გოჩიტაშვილი. ზაზა გოჩიტაშვილთან ეს პირველი ნამუშევარია. კიდე ორი ნამუშევარი გველოდება, ერთი არის დუეტი ფატი ბროლაშვილთან ერთად. კი ბატონო, მოვიკითხოთ, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი, ერთ-ერთი კომენტარი ამოვიკითხე, აი აგერ არის წარმატებები. სოსო, მეგობარო, წინსვლა ქონოდესო და ფატი მოვიკითხოთ ერთად ჩვენი ეთერის მეშვეობით. მე მინდა ამ ლამას კეთილ საოცრად კარგ ადამიანს წარმატებები უსურო, ყველაფერი კარგი უსურო ცხოვრებაში და ძალიან მიხარია, აი სანამ შენ არ გააჟღერე ეს ინფორმაცია, მე მაინც თავი შევიკავე, რა ვიცი, ხო როდის აპირებდით ამის დაანონსებას. მიხარია ის, რომ თქვენი ერთობლივი სიმღერა ძალიან მალე უკვე შეემატება ჩვენს მუსიკალურ ბაზას, კიდევ ერთი სოლო სიმღერაც მზადდება, ხომ ასეა? კი, რომელსაც ჩვენ ყველაზე ლამაზი ხარ. აი რაღაცა ისეთია. კი, ანუ ფიქრობდი ყველაზე ლამაზი იყოს პირველი თუ პირველი დალოცვა? ნუ ეს სიმღერა მე მეძღვნება და დუეტი ვისაც გინდა აჯოგა. შენ ხო ჩემი საერთოდ ეს რადიო მუზამფაროელი გააღმერთი ხარ, ხო მაგა ეგარა თქვი რომ 5 წლის წინ აი ამ სტუდიაში ამ სტუდიაში ყველაზე მრავალ ნახვადი ვიდეო და სიმღერა. ხო, კარგი ფეხი მქონია და შენც კარგი ფეხი ქონია აქ, რომ მოხვედი. უღრმესი მადლობა ყველას. შენ რადიო არ დაიდაროს ფელ კოლექტივს და ფორტუნას. მადლობა შენ. მე მინდა წარმატებები გისურვო, ბევრი საინტერესო პროექტი და ყოველთვის გახარ შენი მსმენელი, შენი გულშემატკივრები, იმიტომ რომ მარტივი არ არის 35 მილიონი ნახვა. ხო, შეიძლება იბრძოლო კიდეც ამისთვის, მაგრამ ვერ მიაღწევ. ეს ხალხს უნდა უნდოდეს, ეს მაყურებელს უნდა უნდოდეს და შენ ხარ უბედნიერესი ადამიანი. წარმატებები კიდევ ერთხელ სოსო მიქელაძე იყო დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი.